ლევან ხაბეიშვილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი არის ჩვენი სტუმარი გაცემის ამ ნაწილში. ის გუშინ აპროტესტებდა უშუალოდ სასტუმრო ვინოტელთან, დოლზეც უკრავდა თავდაუზოგავად პოზნერის და მისი კომპანიონების იქყოფნას. ლევან, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის და ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ. დღეს არა ერთგვაროვანი შეფასებები მოყვა გუშინდელ აქციებს. ნაწილი ამასთვის პროვოკაციად, ქვეყნისთვის საზიანოდ, რაღაც რთული პოლიტიკური ქვეტექსტით შეიძინა ამ ყველაფერმა და ნაწილი ამას უბრალოდ აი არაგულწრფელ ცირკს უწოდებს, როგორც მაგალითად ჩემი ერთ-ერთი წინა სტუმარი იაგო ხვიჩია უწოდებდა. რა იყო რეალურად გუშინდელი აქცია, ხო? რა გამოხატეთ, რისი თქმა გინდოდათ და რა გამოვიდა ამაზე მერე? პირველში მოგესალმებით, მიესალმები თქვენს მაყურებელს. აუხსნათ, ხომ მაყურებელს ახან ბევრნაირად გაიყო აზრი, რასთან მქონდა გუშინ საქმე. ესე იგი, ჩარტერული რეისით, იმიტომ რომ მოსკოვი-თბილისი ყოველდღიურად ჩანდა, ახლა როგორ უკრავდით გუშინ? ყოველდღიურად არ ხორციელდება ფრენები თბილისი-მოსკოვი. ეს იყო ჩარტერი, ანუ სპეცრეისით მოსკოვიდან ჩამოფრინდა 50-მდე ადამი, ფაქტობრივად დელეგაცია. საუბარია იმაზე, რომ ოფიციალური მოსკოვი და ოფიციალური თბილისი ამ ვიზიტზე და მათ შორის ფრენის უფლებაზე შეთანხმდნენ წინასწარ. წინასწარ ცნობილი იყო მათ შორის მთავრობის მაღალი თანამდებობის პირებისთვის და ასე შემდეგ. არ უშვებთ, რომ ხელისუფლებამ ეს არიცო და არა, მანამდეც იყო საუბარი ელენე ხოშტარიამ გაასაჯეროა, ხო, როცა ანუ აპირებდა ეს ადამიანი ჩამოსვლას და ასე შემდეგ. ეს ცნობილი იყო, ეხლა ნუ ამაზე არც ვიდაოთ, იმიტომ რომ კიდევ ამაფეს იყო სპეცრეისი და რამდენად დამცინავი და ცინიკურია ქალბატონ ნინო საზოგადოებამ თავად აღიქვას, ესე იგი, ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეს, დამოუკიდებლობის რეფერენდუმის დღეს. ხა, პირველში ამ პოზნერის დაბადების დღე და ხო ვერ გადაიტანდა? რა თქმა უნდა, არა, უბრალოდ ჩემ პოზიციას გეტყვით. კი ბატონო. აი ასეთ დღეს სპეცრეისით ჩამოიყვანონ ადამიანი, რომელიც ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობაზე ამბობს, რომ აი ფეხებზე ხკიდია რა და აფხაზეთი არც არასდროს არ იქნება საქართველოს ნაწილი და მეტიც რომ ჩვენ თურმე ცუდი ხალხი ვარ და რატომ საქართველოში, ესე იგი, თბილისში რატომ არ შევიდა თურმე მოსკოვის, რა ქვია, ტანკები რატომ არ შევიდა, ამაზე წუხდა. ანუ ქვეყანაში სადაც ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას 10000-ობით ჩვენი თანამოქალაქე შეეწირა, ხო? ანწუხელიძის ქვეყანაში, როცა ასეთ ადამიანს უშვებენ ქვეყანაში და მეტიც, ეხა ნახეთ, გარდა შემოშვებისა, გარდა ოკუპაციის შესახებ კანონისა და იქ საუბარი იყო, რომ ჩვენო კანონი ვარ გაგვაჩნიაო, რის შესაბამისად თუ ადამიანსო შეუშვებ თუ არა საზღვარზეო ნებისმიერ ქვეყანას შეუძლია ინდივიდუალურად გასწორდეს, უშვებს თუ არა ამ პიროვნებას მის ქვეყანაში. ეს არის ინდივიდუალურად თუნდაც მესაზღვრეს შეუძლია გადაწყვიტოს და აესე უაპელაციოდ პირობითად ახსნა განმარტების გარეშე ნებისმიერ მიაბნოს. გავაგზელებ ის ის არ გვაქვს ეს პრაქტიკა ჩვენ კონსულტაციაში. თქვენ გონიათ რომ აქ არ არა, ვიღაცებს აბრუნებენ უკან, თუმცა ეს პრაქტიკა არ გვაქვს, რომ სახელმწიფოსთვის არასასურველი პერსონების სია ქონდეს ასე ოფიციალურად და ახლა რიგითი მესაზღვრე პოზნაშო დაინახავს ვერ ეტყვის წადიო არ არის ამ დონეზე. არა თუ არასასურველი ხალხი. რამდენიმე კითხვა არსებობს ლევან. კი, მითხრა დავამთავრე. ეს თურმე 3 წელია აქ დადის, 3 წელია აქ დადის და რაღა დღეს არ ვიცი ახლა როცა გავიგეთ ქონდა დაპროტესტები. არა, მოგინდათ ზე არა, როცა გავიგეთ რომ ეს ადამიანი აქ იყო და აპირებდა რაღაც დაბადების დღის აღნიშვნას და ასე შემდეგ, 50 კაციანი დელეგაციით იყო და უკაცრავად კიდე აი მინდოდა დასრულება აზრის. ანუ აეროპორტი რომ წამა კომენდატის საათი რომ არის, ეხლა რამდენად სამართლიანია და რამდენად ვეთანხმებით, ეს მეორე საკითხია. თუმცა მე თქვენ სხვა მოქალაქეები ხომ გამოკეტილები არიან და ცხრის ნახევარზე სახში კისრის ტეხვით მირბიან, რომ მიასტრონ არ დაარღვიონ კომენდატის საათი, არ დაარღვიონ რეგულაციები. აი მაყურებელს ვეკითხები, ან თქვენ თუ გაქვთ პასუხი ქალბატონ ნინო, ბოლოს რესტორანში ელარჯი როდის ჭამეთ? არა, რესტორანში როდის ქონდათ? ხო, როდის ქონდათ უფლება იმის რომ 10-ის ნახევარზე, ხო, 10-ის ნახევარზე, ხო, აი ნაუყურეთ უკაცრავად რა. ჯერ ერთი ღირსების საკითხი, როცა ესეთი ადამიანი ჩამოყავს ფიანდაზად ეგები, რა ვიცი, დაბადების დღეს ლამის უხდი და ფეხებზე კიდია კომენდატის, კონსტიტუციაც, კანონიც, რეგულაციებიც და ამ დროს თურმე ადამიანი, რომელიც ესე იგი ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს, იმისთვის ყველაფერი მოსულა და რიგითი მოქალაქეებისთვის ქორწილის გადახდა და დაბადების დღეს გადახდა. საბოლოოდ ხო დააჯარიმა? ამბობს რომ დააჯარიმა. ნუ შეიძლება ჯარიმაზე დავედით ქალბატონინო. თქვენ გონიათ 1000 ლარი არის საქმე? ხო, თქვა რომ დავაჯარიმეთ. ქალბატონინო, თქვენ მართლა გონიათ რომ 2000 ლარზე დაჯარიმებაზეა საქმე? რომ არა სამოქალაქო აქტივისტების აქტიურობა თქვენი აზრით ვინმე მივიდოდა იმის ქართული ოცნების უკაცრავად, ქართული ოცნების საპარლამენტო სიის 2016-ზე საპარლამენტო სიაში ყავდათ ბატონი ბენო ქაშაკაშვილი, ქართული ოცნების შემომწირველია, რაღაც კონკრეტულ თანხებსაც ღებულობს საბიუჯეტო ხელშეკრულების შესაბამისად, 900 მილიონ ლარზე მეტია ყოველ შემთხვევაში მიღებული. თქვენი აზრით, ეხლა ჩვენ ხო სულელები არ ვართ, ნაცარს ხوار დავიყრით არა თავზე? იქ ვინმე შეაწუხებდა ამ ადამიანებს კომენდ
მანდატი საათის დროს ელარჯს რომ წელავდნენ. კიდევ ამბობ, ელარჯი ჯერტი რესტორანში კი არა, ადამიანებს ხორცი არ უჭამია თვიდან თვემდე იმდენად გაჭირებულ სიტუაციაშია ჩვენი ერი და ამ დროს თურმე ეს ხალხი უნდა დასხდნენ და ჩამოვიდნენ ქვეყანაში ფიანდაზად დაეგონ. უკაცრავად რა გავლოთა შემთხვევაში გავლოთა მიმართებაშიც ფაქტობრივად იგივე სიტუაციას დაგქონდა ახლა. როგორ ასვი არ იცოდნენ. მაშინ დოკუმენტზე ხელი ქონდა კობახიძეს მოწერილი და პროვოკაცია ნაციონალებმა მოაწყვეს რომ იძახოდა. პარლამენტში თავად მიიყვანეს სავარდელში თავად ჩასვეს. რა დავაზუსტოთ, ანუ რა იყო მთავარი პრობლემა? ის რომ ისინი რეგულაციებს არიცავდნენ და გადაადგილდებოდნენ კომენდანტის საათის დროს, ეს უდაო დარღვევა და ეს ვერ უარყო ვერც ღარიბაშულმა და მან თქვა რომ მათ დაარღვიეს ეს რეგულაციები და ამისთვის დაჯარიმდნენ. ეს ერთი საკითხი. რაზეც ჩვენ ყველა ვთანხმდებით უბრალოდ ღარიბაშვილისგან განსხვავებით მე კითხვა რჩება ის რომ როცა არ გარისკავდა პოზნერი, როცა იცის რომ კომენდანტის საათია ქვეყანაში შეზღუდვებია, ამდენი ხანს აქ ჩამოყვანა. ხეს და საშვიმაკო მეღმა მომცაო. ხო, ანუ არ გარისკავდა, კი ბატონო, ის არ გარისკავდა უბრალოდ ჩამოსვლას კომენდანტის საათში თუ არ ექნებოდა გარანტია ვიღაცისგან რომ ის გადაადგილებას თავისუფლად შეძლებდა. მართლა ხომ არის რა თქმა უნდა. აქ არის დარღვევა, კი ბატონო. რა თქმა უნდა, რომ მერისგან მაგ საშვი თქვა თუ არა? კი ბატონო, თუმცა ბასაფოცხიშვილი უკაცრავად მერიას და კალავდა. ბასაფოცხიშვილი ამბობს რომ არანაირი შეხება არ მქონდაო ამ იმასთან, ისე ვიყავი აეროპორტში მისული. ხო, ანუ შემთხვევით მოხდა? ხო. ნუ, კი ბატონო. არის, ნუ ყოველ შემთხვევაში ესე ყველაფერი შეგვიძლია. ამას რომ გავანებოთ თავის, სადაც დარღვევები იყო, მათ დაარღვიეს პანდემიის გამო დაწესებული რეგულაციები. ფეხებზე რომ კიდი მოსახლეობა. მეორე მხარეზე გადავიდეთ, ანუ რა უნდა ექნათ, როგორ არ უნდა შემოეშვათ ადამიანი, რომელიც ოფიციალურად ოკუპაციის კანონს არ არღვევს, ოფიციალურად. თუმცა იურისტები ამბობენ, რომ არსებობს ინტერპრეტაციის საშუალება, რომელიც როცა ის ტერიტორიული, როცა ის ჩვენს ტერიტორიულ მნიშვნელობას არ აღიარებს და მეტიც ყველაფერს აკეთებს პუტინის კარზე არის პროპაგანდისტი, რა თქმა უნდა შეიძლება მაგ და თამოყვარე, თამოყვარე ერი ამ კაცს ქვეყანაში არ შემოუშვებდა. ქალბატონინო და ჯარიმაზე და ჯარიმამდე არ უნდა. რატო დავდივართ ეხა პირობითად? ეხა კი არ შეურაცხმას, კი არ ვაყენებს. იაგომდე რატომ დავდივართ? იაგომს, იაგოსსაც და აი კობახიძის და მათი რო ვიღაცა დავაჯარიმეთ. დააჯარიმეს კი არა კაცო, კიდე ექსკორტი აცილებდა იქით-აქი და კაც ესე იგი მოუწყეს უსაფრთხოებას იცავდნენ. მოდი ასე ვთქვა, შეგეკამათებით ეხლა მე თქვენი ოპონენტები იქნება. ჩვენ უსაფრთხოებას იცავდნენ. ვინიცო ქვეყანაში? ჩვენ მისული ადამიანები. პანდემიის პაიმის რა ქვია, კომენდანტის საათის დროს და ამ დროს თქვენ მემეუბნებით რომ უსაფრთხოებას იცავდნენო. უსაფრთხოებას კი არა, რესტორანში ღრეობა ხოლო დიაგო არ ამბობდა ამას, ამიტომ გეკითხებით რომ იქ კერძო საკუთრების ხელყოფა იყო, თქვა იქ რაღაცებ დაიმტრა. კვერცხების სროლა პრინციპში ეს არის უკვე ფიზიკური, შეიძლება დაზიანება კვერცხით არ ამბონია, მაგრამ ადამიანმა თურმე დაიმტრა, არ ვიცი, ბენო ქაშაკაშვილს ბევრი აქვს ბიუჯეტიდან და მოსახლეობის ფული წაღებული და არანაზღაურებს ალბათ. ან კონკრეტულ ადამიანს იჩივლოს, არ ვიცი ეხა. ლეწვაწროვის მომენტი არ ვარ, მაგრამ ეხა ბენო არ შემეცო უკაცრავად ეხა რა ის იმაზეა ლაპარაკი, რა იმაზე ვლაპარაკობთ, რომ ესე იგი ბენო ქაშაკაშვილს ჩვენ ნახევარ მილიონი ლარი წაიღო, იმას ვინ მოიტას უკან? ბენო ბიუჯეტის ფული რო წაიღო ხელშეკრულებით რო იღებს და იქ რაღაცა ღრეობებს უმართავს იმას, რა ქვია, ქართული უცნობი შინორკეს, ამ ფულს ვინ დააბრუნებს? თქვენ მეუბნებით სა ჯერთი არ მინახავს ადამიანებს დაიმტრა, სულდია თუ დაიმტრა, მაგრამ ამასობაში ერთს რომ ამბობთ, მეორეს ვთქვათ, ხო? რაზე ვლაპარაკობთ ეხლა, რომ ბენოს რაღაცა პრობლემა შეექმნა, ბენოს რაც ქართული უცნობაა ხელისუფლებაში, რა ვიცი, გამდიდრდა ეს კაცი მილიონობით იმას, რა ქვია, ლარს შოულობს მარტო ხელშეკრულებებიდან და ეხლა იმამდე ხوار და დავიდოთ რაღაცა ბოთლი წაექცა ვიღაცას. იქ არავის არავის არ უძალადია. იქ იყო სამოქალაქო პროტესტი, რომლებიც აპროტესტებდნენ ადამიანები, რომ კაცი რუსეთის, ასე ვთქვათ, პუტინის კარზე, მთავარი პროპაგანდა. ის ერთის უნდა ვთქვა, ხო, იქ პასუხი იყო, რომ ესო ამერიკის მოქალაქიაო და ესო როგორ შეიძლება? რა მნიშვნელობა აქვს, რომელი ქვეყნის მოქალაქია? ეს კაცი არის ჯერტი, ანუ რუსეთის მოქალაქეს კი არ ვერჩით. იმ ადამიანს ვერჩით, ვინც ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს და ამბობს, რომ აფხაზეთი საქართველოს ნაწილი ვერასდროს ვერ იქნება და პუტინის კარზე პროპაგანდისტად მუშაობს. ამას ვაპროტესტებ, თორე უნდა კანადის მოქალაქე იყოს, უნდა ამერიკის შეერთებული შტატების და ვისი ქვეყნის მოქალაქეც გინდა ის იყოს, ვინც ჩვენს ქვეყანას ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს და მეტიც ამის პროპაგანდას ეწევა, ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ლოგიკური და ადეკვატური რეაქცია ქონდა ხალხს, ხო? და იმაზე ვილაპარაკოთ, რა რაღაცა დაუშავდა. მოდი შედეგებზე ვისაუბროთ, შედეგებზე ვისაუბროთ. თქვენს მიმართ ბრალდებები, ნუ ხა სტანდარტული კომპლექტი. რა დღესაც ესე იგი ლაპარაკობენ, რომ კი ვიცი რა კვირიკაშვილი რაცა ბეკო, იმაზე ეკონომიკაში გვექნება პრობლემაო. ხო, მე დაგისვათ, თან ვიდეო ეკონომიკა. ერთი რა თქვენ პროვოკატორები ხართ, ნაციონალური მოძრაობა და ერთი წამი წაგიკითხავთ, ალბათ იცით უკვე, მაგრამ მე ვერ მიმახსოვრებ ხოლმე რა ჩვენი პრემიერის wording-ს და უნდა ჩავხედო.
ეს რა პრემიერია რა ეს ანტონი ზესაუბრობ ხო ალბათ ანტონი ტრიტრი ზესაუბრობ ნამდვილად რაღაცა სასწაულები თქვა და ვერულობა ხასაცავიდა ეს ხო ამბობს ჩვენ არა ცივილიზებული ნუ მოკლედ რომ ნაციონალური მოძრაობა არის დესტრუქციული ამას საუბრობს ასეთი საწავიღე აღარ ვერას ცივილიზებული მონა რა მნიშვნელობა აქვს ღარიბაშვილის განცხადებას შინაარსში დაგიჯერეთ ფორმებს და ქართულ სტანდარტებს ცდებით ცივილიზებულია ცივილიზებულია ბავშვების ცემა და დედის გინება და მიუვარდნა და დაწერება ეს არის ცივილიზებული დესტრუქციული ძალა ხართ ეს ვიცით და ნუ მოკლედ რომ თქვენ გამოიყენეთ ეს სიტუაცია რატომაც ვეღარ პოულობ რა თქვა ღარიბაშვილმა სიტყვა სიტყვით მინდოდა რომ ეთქვა მაგრამ ეს ბრალდებები რომ ზოგადად პროვოკატორები ხართ და ნაციონალისტები რადიკალები ეს რუსეთიდანაც წამოვიდა ეს განცხადებები ამის გარდა არის ბრალდებები იმასთან დაკავშირებით რომ საქართველოს ეკონომიკას აყენებს ზიანს და ერთ ხოდა იმახეთ და ტურიზმის შემცირება მაყურებელს გინდათ პასუხი ხო მაყურებელს მინდა პასუხი გავცეთ და კითხოთ აფიქრთით აბა დღევანდელი ეკონომიკა გამართულია და გუშინ რომ ესე იგი ეს რუსი ოკუპანტი გავაძევეთ აქედან ამის მერე ჩამოიქცევა საქართველოს ეკონომიკა დღეს 8 ლარი რომ გრძეთი ეს გუშინდელი ღამე რომ არ ყოფილიყო დღეს 4 ლარი გახდებოდა დოლარი 3.50-ზე რავიდა ქალბატონინო რა ეს გუშინდელი ღამე რო არ ყოფილიყო ის იყო რა ქვია 1.7 იყო დოლარის კურსი და ეკონომიკა გამართული იყო თუ ის რა ქვია ლარი და 70-იანი წიწიბურა 4 ლარი რო გახდა ამ ღამის ბრალია კვერცხი 20 თეთრიანი 30 35 თეთრი როგორც ამ ღამის ბრალია 20 თეთრიანი ანალგინის ფასი დღეს ლარი და 20 რო არის ეს ამ ღამის ფასია შაქარი ულერდობს საშიში უკაცრავად ეხა რა და შეიძლება ამან დაარტყასო ტურისტულ სფეროს საშიშია ყველა იმ ოკუპანტის და გავრილოვებისთვის კოლექტიური გავრილოვებისთვის ნამდვილად საშიში და სახიფათოა გულისხმობ იმას რომ შვიდად ისინი ამ ქვეყანაში ნამდვილად ვერ შემოვლენ და ვერ იქნებიან როგორც გავრილოვი გააძევა სამოქალაქო საზოგადოებამ აქედან როგორც ეს კონკრეტული პერსონა გავაძევეთ აქედან ასევე მოხდება სხვა შემთხვევაშიც როცა ქვეყანა სახელმწიფო არ ყავს რომელიც კონკრეტულ გადაწყვეტილებებს აღებულობს მეტიც ჩარტერი და სპეციალური რეისით მოყავთ ესეთი ადამიანები რუსული რუსი პროპაგანდისტები პუტინის კარზე ამ დროს ჩვენ და სამწუხაროდ უკვე ჩვენ გვიწევს სამოქალაქო აქტივისტებს პოლიტიკოსებს უბრალო მოქალაქეებს ჩვენი ქვეყნის ღირსების დაცვა ან წუხელიძის ქვეყანაა ჩვენი ასე ვთქვათ საქართველო რომელმაც ესე და რა იყო წუხანდელი ღამის მთავარი გამარჯვება რომელმაც მიუხედავად წამებისა არაადამიანური მოპყრობისა შეუდრეკლად იდგა ეს ადამიანი თუნდაც ამ ადამიანისთვის ასეთი ადამიანებისთვის ამბროსი ხელაიას ქვეყნიდან ვართ წარმოუდგენელია ასეთი შეურაცხყოფა ავიდა ეს არის სულში ჩაფურთხება თავიდან ბოლომდე სპეცრეისიც შემოყვანაც ფიანდაზად დაგებაც პანდემიის ბოდიში და ფეხებზე დაკიდებაც ელარჯის გაწელვაც შუა კომენდატის საათის დროს მათი საშვები მერის მიერ მიცემული როგორც თავად განაცხადა ხო მე ხო არ მითქვამს ეს ყველაფერი ერთმან ერთად შეკრული არის ქართველი ერის შეურაცხყოფა და ამ შეურაცხყოფას ქართველი ხალხი არ უნდა იტანდეს და არც აიტანეს ლევან ერთია ის რომ ემოციურად შეიძლება ბევრს გვესიამოვნა ვთქვათ რუსი კრემლის პროპაგანდისტის გასტუმრება საქართველოსთან თუმცა ну эмоциурат эс да я вици ღირსების გრძნობის თვალსაზრისითაც ეს სწორი იყო გამართლებული იყო რაღაცნაირად დიახაც მიბძანდით აქედან მაგრამ რაციონალურად ამან რამე შედეგი მოიტანა რას გულისხმობთ ის რომ თელმა მაწოდეს რუსეთმა და ის რომ მაგალითად ხვალ თუნდაც ხვალ იგივე არ განმეორდეს ვთქვათ ხელისუფლებამ დასკვნა გამოიტანოს თუნდაც არ ვიცი. გაკვეთეზე ვერ ისწავლა ხედავთ ხო იგივე საკითხებს ფაქტობრივად. ხელისუფლება მუდმივად ამოწმებს საზოგადოების რეაქციას. ახლა საბოლოო ჯამში იქამდე მივედით ხო არ არიცოდნენ რომ ესეთი რეაქცია გავრილოვთან დაკავშირებით სხვა რამე მოხდა. იგივე ხო აი რა მოხდა? განსხოვებული ხო შეიძლება და ხელისუფლება ამ შემთხვევაში მეტი ყურადღებით ყოფილიყო როცა ჩარტერი იგეგმებოდა როცა სპეცრეიზი იგეგმებოდა როცა მის ესკორტზე ფიქრობდნენ როცა კომენდატის საათის დარღვევაზე პანდემიის ფეხებზე დაკიდებაზე ფიქრობდნენ როცა ზვიად გამსახურდიას და უკაცრავად რა თქვენ გონეთ რომ ეს ყველაფერი შემთხვევით ხდება რომ მათი გადაწყვეტილებით ეს კაცი რო აქ იყო რა მე ეს რა ქვია მოსკოვში რა მესიჯი უნდა გასულიყო და დაარჩემ სოფლიოში რომ ესე უკაცრავად და ფეხებზე კიდი ამკა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობაც იქით პუტინის პროპაგანდა
პროპაგანდას ეწევა და ამასობაში თბილისში გულაობს პანდემიის დროს ყოველგვარი კომენდანტ ყველაფრის ფეხებზე დაკიდები და სულში აფურთხებს ქართველებს და ამ დროს უკაცრავად და დაჩმორებული ერი ცხრის ნახევრი და სახშია. ეს სწორი ეს იქნებოდა ნორმალური და ეს იქნებოდა ღირსეული რომ ჩუმად ყოფილიყავით ყველა და გვეყურებინა როგორ წელავდა ელარჩსის რა ქვია ოკუპანტი იმაში რა ქვია თბილისის შუა ცენტრში კანონების და პანდემიის და რეგულაციების და რა ქვია ოკუპაციის შესახებ კანონის პარალელურად ამ ყველაფერს რომ უყურებთ ეს იქნებოდა ღირსება და ჩვენ საერთოდ არ გვაგი და იქამდე უნდა დავიდეთ 1000 ლარიანი ჯარიმა დაუწერეს თუ არ დაუწერეს სულ ფეხებზე მკიდია უკაცრავად რა ჯარიმა დაუწერეს აქ საუბარი იმაზეა რომ დანარჩენ ერთ ქართველებს გვაჩმორებენ და რუსებს ფიანდაზად ეგებიან რუსებს რა ოკუპანტებს თორე კიდევ სულ არ მაინტერესებს რომელი ქვეყნის მოქალაქეა ეს კაცი ფაქტია რომ საქართველოს ტერიტორიულ მნიშვნელობას არ აღიარებს და ეკონომიკაზე როცა საუბრობენ თქვენ ანუ რა პრობლემა რა შეიძლება ლის ბრალდებები ვიპოვე ნუ დესტრუქციულმა ძალამ რო ისარგებლა ნაციონალურმა მოძრაობამ ამ ყველაფრით და როგორც ჩვევიათ მოვლენები თავის დღის წესრიგის на парლებში მოაქციეს ეს ერთი მაგრამ ან თქვა რომ ამჯერად ნაცმოძრაობის და სააკაშვილის მიზანია რა თქმა უნდა დესტრუქცია და საბოტაჟი ქვეყნისთვის მაქსიმალური ზიანის მიყენება და ქვეყნის საერთაშორისო იმიჯის შელახოა ასე ბძანა ამჯერად ეს გააკეთეს იმ ფონზე როდესაც ჩვენი ქვეყანა ნაწილობრივ იხსნება ტურისტებისთვის და მოგეხსენებათ რამოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ ქვეყანაში ტურისტების შემოსვლას მithumetes ამ ვითარებაში როცა ძალიან მნიშვნელოვანია ტურისტული სექტორისთვის ეკონომიკის აღორძინებისთვის ჩვენი ხალხისთვის მოსახლეობისთვის რა თქმა უნდა ყოვლად დაუშვებელი იყო ნაცმოძრაობის ლიდერების და მათი ჯგუფების პროტესტის ეს ფორმა რაც აშკარად ცდება ცივილიზებულ ფორმებს და ქართულ სტანდარტებს ჩვენ კიდევ ერთხელ დავრწმუნდით რომ ნაცმოძრაობა ჩამოყალიბდა აბსოლუტურად დეგრადირებულ და რადიკალურ ჯგუფად რომელთანაც ცივილიზებული დიალოგი უბრალოდ შეუძლებელია და მე ლაპარაკობს ამას ამაზე მართლა სერიოზული კომენტარი როგორ გავაკეთო თქვენ ირაკლი ხარიბაშვილი ბერას ცივილიზებული მონა საუბრობს რომ ჩვენ ვართ დესტრუქციულები და თურმე ჩვენ ვიქცევით არაადეკვატურად ეს კაცი არის ყო რომელიც გამოძიებას რატომ ამბობენ უარს ავთენტურობაც არ უარყვიათ ხო ეს კაცი რომელიც საუბრობს იმაზე რომ ბავშვებს უნდა გაეკიდოს და ვინმე თურმე ხვალ სკოლაშიც ვერ მივა ისე დღეში ჩააგდეს ეს ადამიანი რამე ცივილიზებულზე საუბრობს ამისთან ადამიანებს არც ერთ ევროპულ ქვეყანაში არათუ თანამდებობაზე არც კი დაელაპარაკებიან ამისთან ბრალდებით ხონი ადამიანი რომელიც თავად არის ხელისუფლებაში და არიძიებს ამ საქმეებს არავითარ შემთხვევაში გამარჯობასაც კი არ ეტყვიან და რაც შეეხება ტურისტების ნაკადი შემცირდება თურმე იმიტომ ტურისტი იყო ეს კაცი თუ ის რა ქვია პუტინის კარზე პროპაგანდა ტურისტიც იყო ხო არ გამორჩა პროპაგანდისტობა ტურისტობას არ გამორჩა ესეთი კაცი ეს კაცი იყო ჩვენი ქვეყნის მტერი რომელიც ეთერ და ეწევა პროპაგანდას იმისას რომ აფხაზეთი საქართველოს არ არის ეხლა მაყურებელმა თავად განსაჯოს ამ ადამიანისთვის ამდენად ადეკვატური იყო სამაქოლოკო აქტივისტების გულწრფელი პროტესტი. რაც შეეხება ეკონომიკაზეც აუცილებლად მინდა ვთქვა რომ სანამ ის კი დავასრულოთ, სანამ ის კაცი იქ ელარჩს წელავდა, ამასობაში ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას უძვირდება ყოველდღიურად პროდუქტების ფასი და ეს კიდია ფეხებზე იმას რა ქვია ღარიბაშვილს. ხო და რო ვიცით ღარიბაშვილს ღარიბაშვილს იმ საქმეს უნდა მიხედოს, რაც მისი საქმეა რეალობაში და მათ შორის ჩვენი ქვეყნის ღირსებასაც უნდა იცავდეს, მაგრამ როცა თავად არის კოლაბორაციონისტი, ანუ ხელისუფლება შეუძლებელია. მადლობა ლევან გაცემაში მონაწილეობისთვის, ლევან ხაბეიშვილი იყო. ჩვენი სტუმარი გადავდივართ შოთა დიღმელაშვილთან მოძრაობ